აა მოდი საუბარი ჩვენ დავიწყოთ ესეバイ წუხანდელი ჰამბებით, რაც ნახეთ გუშინდა რაც ნახა ყველა, ხო? აა გასაგებია რომ არის რეგულაციები და ეს რეგულაციები არავის არ შეამოვნებს და არ არის სტორი ამ რეგულაციების დარღვევა ან რაღაც ჟურნალისტის თუ არც სხვისთვის არ აქვს ამას მნიშვნელობა. ამერიკის მოქალაქე იქნება რუსეთის მოქალაქეთ უნების მერი სხვა რეგულაცია და კანონი არის ყველასთვის ერთი და იგივე და ჯარიმები შესაბამისად დაიწერა. თუმცა მე სასაცილოა, რომდესაც აი პოზნერს დაზდევს ის პოლიტიკური ძალა, რომელიც პრაქტიკულად პრორუსულ საქმეს აკეთებს, აგერ უკვე ქვეყანაში დაახლოებით 20 წელია. კი ბატონო, მოგესალმებით. რა გითხრათ ხო ესე იგი ნუ პოზნერთან დაკავშირებით რო ვილაპარაკო მე ხა პოზნერს ვიცნობ როგორც დიდ პროფესიონალს და არაზოს არ მაინტერესებს და მისი პოლიტიკური შეხედულებები მართალი გითხრათ რა მე ეგეთი ჟურნალისტი მი სოფლიოს მასშტაბის ჟურნალისტია ძაა მაღალი დონის და ყოველთვის უღურებდი მის განაცემას და თუმცა მაინც პოზნერის წარმოჩენა გვინდა ასე თქვა თუ ცუდი მხრი თუ კარგი მხრი კარგი მხრი თქვათ ის რომ ქართულებთან ურთიერთობაც მას არაზოს არ ქონია რაღაცნაირად ბორკულად განზარხო იმიტომ ვაი მაგალითად მახსოვს ძალიან კარგი ინტერვიუ ნანი ბრეგვაძესთან მახსოვს მახსოვს როგორი ჩამოდის მასთან სტუდიაში მოსკოვში ალენელონი როცა ეძახის ისეთ ჟურნალისტების რიგში მეეკუთნება და ამ დროს თვითონ როგორი ჩადის გაბრიაძე მობძანდება თფილში და აიღებს ძალიან მაგარი ინტერვიუს და ბოლოს მის უკანაც ბოლო ფილმსაც აჩვენებს რომელიც ძალიან კარგია ზдравს ვიცი შენ მამაგძეიობილ ქართულად რაღაცნაირად თაღარ მახსოვს რა სხვათა შორის იმით რომ უკეთესე იყო რუსული თარგმნა რუსული ვარიანტი ეხლა ასე თქვა თქო ეხლა ამასთან დაკავშირებით ეს პოზიტივი მე ესე ვიცნობდი თუ ეს გამონათქვამი კონდა ესეც კი არ ვიცნობდი თუ კონდა ძალიან კარგი ან როგორ კონდა რა კონტექსტში კონდა ეს ნათქვამი я საფხაზეთი რო ჩვენი არ არის ყველამკარგთ უიცით ეხლა არ იქნება არ ვამბობ სამფუყაროთო გარეჯი გარეჯი ერთი კვირის უკანquela პარაკი მომდეთო ერთი თვით და ორი თვით უკან რო გარეჯი არ არის ჩვენი რომელიც ჯერ კიდევ ჩვენია იმაზე გველაპარაკებოდა ეს ხალხი ეხლა რაც შეიძლება გუშინდელ დღეს ისე რომ ვამბობ რომ ესეი არიან აი მაგალითად უცნობთან ილაპარაკა ბატონმა გასვიანმა კარგადიცნობდა ამ ხალხს და კარგად ჩამოვაყალიბა რომ აი მართლა რომ ესენი რა ხალხია ველგავიგე რა. ესენი არ არის ნორმალური, აი ვიღაცა ნორმალურია, ვიღაცა არის მაგალითად უფრო ნიჭიერი, ვიღაცა ეს საერთოდ ადამიანების კლას არ მიეკუთვნებიან. რაღაც ალქაჯების, აი ალქაჯების ზემი ამ ყველაფერს ხო თავისი მიზანი აქვს. ანუ, როდესაც ამენე ხოშტარია და კიდე იქ დანარჩენი შესაძდებული აქტივისტები ამას აკეთებენ, ამას ხო თავისი მიზანი აქვს. აი ესენი ხო ელოდებიან იმას, რომ ამქმედებები შემდგომ უნდა გაუوارეს ეს ვითარება. გართულდეს ვითარება ქვეყანაში, გართულდეს ურთიერთობა რუსეთთან. სიტყვაზე ვამბობ, დაザралდენ რუსეთში მცხოვრები ქართველები მათ შეექვნას პრობლემა. უამრავი პრობლემა შეიძლება შეექვნას, ხო? ტურისტების პრობლემა შეიძლება შეექვნას და ეს მათ წისქვილზე, ნაცების წისქვილზე ასხამს წალს, იმიტომ რომ რაც უფრო გართულდება ქვეყანაში სიტუაცია და ვითარება, მით უკეთესი მათთვის რუსების სიტყვით, რა თქვათ, "чем хуже, тем лучше". მოგეხსენებათ, მე ხეთყოთ ეხა მაგასაც, მე ხა აი რაღაც алкаджи биз зеймин момагона гучи дай бебиачми меқубода мугалитта диqo эгэтифта тур месамагенилуши табаконис фтасезяхтэт да икичда рокапи рокапи иqo эсеги тқашбафа очокоччи джинкеби эсени гровдებოდები და წელიწადში ერთხელ მიდიოდნენ ჩემ მომაკვდ ამタбаკუნის თაზერ და ეს როкапи ангари сабаრემდნენ ამ როკაპს თავის უბედურებებს და ჭირიცას рассакетებდნენ ყველაფერს და ახал დავალებებს იღებდნენ მე ორი როкаписგან როкапи ყავთ იქ თემურალასანიას და მიშა სააკაშვილის სახით ეს ორი ადამიანი რომაპები, თავარი როკაპები. ეს ორი ადამიანი რომელ მათს, რომლებიც ქართლ ხალხს პიდაპირ დედას აგინებს. პიდაპირ დედას აგინებს და ჩემთვის გასაოცარია. როგორ შეიძლება ხა კაცმა დედამ დაგენდეს და იმისი მომხრე ვიყო. მხარდაჭერი ქართველი ერთს აგინებენ პიდაპირ დედას. თვითონ دەدا ساقინებლები რა ესე როგორ უნდა როგორ უნდა დავიჯეროთ იმ ადამიანების ვინც პორტნესს აკინებს ხო რომლების უსმენენ ბუბა კიკაბიძის სიმღერას თავიან საარჩეونو კამპანიის საბოლოო დღეს ხო მაგაზე გადავიდი ეხა ზუსტად რა ეხა და ამასე შემდეგ რომლების ვთქვათ ემსახურებიან სააკაშვილის რომელცაც ყველა استراتეგიული ობიექტი რუსებს მიყიდა თავისი ხელისუფლების აღფნის დროს გადააბარა უამრავი ტერიტორია საქართველოსი რუსებს და ამასე შემდეგ ქვის და უწოდა ოკუპ ოკუპირებულ ტერიტორიებს და ასე შემდეგ, ხო? და ამ ადამიანებისგან უნდა დაიჯერო თურმე რომ გულწრფელად არੁੰდათ პოზნერის, ჩამოსთ ამერიკის მოქალაქე პოზნერის ჩამოსვლა საქართველო. არანერეთ რომ დავიჯეროთ. სასაცილოა ეს, ხო? არანერეთ რომ დავიჯეროთ, შეუულებრივად ხალხმა უნდა მივთ ეხა, ქართული კაცი არის ბიზნესი, თેલી ცხოვრების გამალობაში აგროობდა ამ სიბიზნესს და ამ გამოცხილებას. უბრალოდ რა იყო ਇცი რა პრობლემა გქონდა? აი ვაგვიანებდით ყოველთვის ამ სიბიზნეს და გამოცხილების გამოყენებას. ვაგვიანებით ან საერთოდ გავიצלებოდა. აი ხა 9 აპრილი, აიგარი, ხა ხა მე უკაცრავად დაულაგებდა ლაპარაკობ და ისევ ვერ ლაპარაკობ, როგორც თქვენი წინა თხოვნა იყო გახსენებათ, მაგრამ მაპატიე სამას ხალხი. აი, მაგალითად რა არის ვინარი ელენე ხოშტარია. 9 აპრილის მერე გასულია, ჩემო ბატონო, ელენე ხოშტარია და გასავლია დიპლომატიური სასავლელებში, ხო, მიმოში ჩაულებდა იქ, არ ეგ და მისიანები. 9 აპრილის მერე მიატოვე საქართველოს და ახ خوردენ იქა. ჯობა ليك ისავლეს ხო ჩეულებივით ვინ იყო მიშა სააკაშვილი როგორი ჯარი და ასობიაძელია გამომვლილი ვინ იყო თემურ палаსანიან უყავილაბარაკებს ახლა ამ სადაკავშირებით რა აქ კი არა, მაკარაშვიძეც არი, ლაპარაკი ვინ არის და რა არის, ხან ამაზე ჩემზე კარგაც ხები ციტყვიან. ეხლა ეს ხალხი ჩვენ გვასავლიან კივილს, როგორ უნდა გეთქილო 9 აპრილი, როგორ უნდა გიყარდეთ საქართველოს ჩვენი სამშობლო ეს ადამიანები. სხვა და შორის აი პოზნერი არაერთხელ არის შეხვედრილი მიხეილ სააკაშვილთან და ხმარ აქვს ამაზე ამوغებული და არა აქვს. არც სააკაშვილს და არც ნაცკლასტერს ამაზე არქוניათ არანაირი პრობლემა. გარწმუნებული ვარ